ეგ რა ზარია მიხო? მუდლიკი შენ დააყენე? მუდლიკი არა ის აკიდე. მამიძარა. ოი მე. ეთოი რეკავს. ხო მშვიდობაა ეთო? რაღა მშვიდობაა, ქორწილი უჩემოთ და გიგეგმიათ. აი ხლა მითხრათ შემა დედამ თილმა და მითხარით ერთი რა, მე როდის დაგთანხმდით? მიპასუხე დედა, მიპასუხე აბა. ეთო, мама შენის იდეა იყო შვილო. ხო და სად არის мама და უძახე? სინამს. კი, კი, აი ნამდვილად ასინამს. ხო და რო გაიღვიძებს უთხარი, გოგიტას ოჯახში შეეშვას, არა, აღვთქვა თუ ამათ საშუალება და ყოველთ უხერხულში ნუ აგდებს. შეჯობენდა ხოლმე შენა, მაგათ თუ არა აქვს საშუალება, რაც მიგათრევდა, ეგ ჭიტელა გამორტყმული ეგა. მიხო, შენა გძინამს კაცო. ხო, ძინა. მაგრამ ვინ დამაძინებს აქ, ჰა? დავაფრით ეს ნერვები. რამდენჯერ გითხარი, რომ მაგათი არაფერი არ მინდა მეთქი? არ უთხარი. ყველა ფერმე ვიკისებ, ქორწილმე გადავიხდი, გასაგებია. არა мама, არ არის გასაგები. არ არის გასაგები და мама აღარ დამძახო შენა. აღარ აკავ мама. мама. არა მეთქი, ხმაგნიტი გააჩუმეინა და საერთოდ, საერთოდა შიმშილობა ივაცხადებ. мама აღარ აკავ შენა. დაიგე. ხოდა თუ გინდა რომ ეგ ნერნერა და უჩურად გამოიწურეს ნასული мама შენცა. მაიქეცი როგორც გიტა იგრე. მე თავი დავანებეთ. ვიდეო თანჯარა ჭირდება მეთქი. ეგ არის. შააყოლე შეკიდია კიდე დაიწყო შიმშილობა დროია თულა დაიწყო. გიჟი, გიჟი. მიდი მეთქი ახლა სწორედ წამოგეწიება და. შავენ ზაღლებო თქვენა. აწავიდე შუბილ ზაღლი. ხო ეგ არის მაგი დედავატი. აი გოლამ კაგუსა გე წალსაც აღარ დავლევ მიხო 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 მეთქი კარგი რა მიხო, კარგი რა, აღარა მაქვს კაცო ნერვები რა. რა ბუტიაობა გიწყდა ამ წლიბოლო. მიხო, თუ გინდა კიდე ხაშლამაი მოგიხარშავ. იჰე. ცუდად არის აქმეგო, ხაშლამაზეც არ დამაევო. რა ხდება? იგე, მიხო ჩაიკეტა ოთახში, სანამ ქორწილზე არ დამთანხმდები თო არ გამოვალო. ეთომ თუ დარეკა დილიდანა? ო, დარეკა. და მაგ ისაც მამასავი ჯიქი არ არის? ეს კიდენე ოთახში აღარ მიშვებს. არ გიშვებს? არ გიშვებს და იყოს ეგრე. ო. მოშიდება და გამოვა, აბა რა სიზამს ხო? ჯანდაბამდე გზა ქონია, ხო? ხო. შენა, აი ეგ დაიძინებ სადმე, ხო? დაიძინებ, ხო? ჩენა აკავჭამოთ ნაირნაირები. იყოს ეგ მანდა, ხო? მარო შვილო, შენც ხომ არ გათხოვდები დედა გენაცვალოს? კაი, დიდი ქორწილი გადავიხადოთ და მიხო დავპატიშოთ. ხო, ხო. კარგი, ხოლო გაჩუნდი, ხოლო გამოვარდება ახლა ეს. მე შეიძლება კარგი და რომ გამოვარდეს, ა? რეებს ამბობ, თუ კი დახოცავს, რა თმინა ეგეთი გამოვარდენა. ნუ გეშინიან შვილო. სენტიმენტებს არ უახვება კაცი. ბრაზი მერე გაუნელდება. რეებს ამბობ, ხოლო მიხო და სენტიმენტები. მაგრამ ეს ეთო კაცო რას გაჯიქდა? რა გაუხდა ეს ერთი ქორწილი სატანა, ხო? ვეღარ გაიგეთ კაცო, ვეღარ გაიგეთ რომ ახალგაზრდებს აღარ უნდა ეს ქორწილი, ხო? ხო. ჯერზი თაობა სხვანაირად აფიქრობს. ამ კნიჩებებს აშვილო, იმიტომ აღარ აკეთებენ. დედა. წნევა ხო არა გაქვს? რეებს ელაპარაკო. შენც კარგი კლინჯი ხარ. უიმე. მარო შვილო. არ ერთი შეხედესა, ცოცხალია. უიმე.
სამი დღის მკვდარს არ გაქვს ვინმე? ვინმე? აი, აქამდე უნდა ეძინოს შვილო, აი, ჩემი თედო უკვე რამდენი ხანია ადგა ეზოში, აი, დაჩეხა შეშები, ივარჯიშა გაკაშდა. აი, ეს კიდე წერებს და ზინავს, აი, ნამდვილი უსაქმური. თავი ძმასავით არის უსაქმური და ზინავს, ხო? მოვიდა ძიას ხალი. სიძეცა, გასტიდო. ირაიყო, ხო არ გამოყარი სახლიდან, ნამდვილად უთენ. რა ხდება, რა გაფიცვებია უთხდა мама ჩემს იქა. რა გაფიცვები, შვილო, ხო არ გაგიჯდი შენ? შენ ამ სახლში ცხოვრობ. მარა? მერე? დილიდან რო რევოლუციურ განწყობაზია შენი სიძე, არ იცი? ესა. აი მე ესა რა კაცო, мама ჩემი. რა უნდა რა, რატო არ მანებებს თავს რა? მოგი, ო მაიტა მამაილა გიჟისგან ვერაფერი ვერ გამიგია, რა ხდება შენ მაინც მითხარ კაცო? რა ხდება და მიხომ გაფიცვა გამააცხადა. ვა, გაიგე, ჩავიკეტები აიქა ოთახშიო. თქვენ თუ ქორწილი არ გადაიხადეთო, არც პურშავ ჭამო, არც ხალს დაოლეო, ეთო კიდე გაგიჟდა. აი მე, როგორ აჭმუჭნი რა, სათქმეს გაიციეთ რა, გამატანეთ რა. დავიჯერო ეხლა იმდენ ხან ვიბანდი პირსა რომ ამდენი რამე გამოუტო კაცო. ეს კიდე მამაილა გიჟი ხო იცის თავი მამი ამბავია რა? ანამ დილა უთენია ვინ რა გააგებინა კაცო? მოკლეთა თედო, დილით ილაპარაკეს ეთუნამა და მიხომა. ონლაინა რა. ხო და მიხომა თქო რომ თქვენ თუ ქორწილი არ გადაიხდითო, არც პურშე უჭამო, არც ხალს დაულევო. აო დაიიცა, გავიგე, გავიგე, მაგრამ ღვინო? რავი, არაფერსაო და. დედა, მაგას შუა უკრეჩინი ესე. ხო, მიხოსა ჩვენი ქორწილი უნდა. ეთუ კიდე უარზია. აბა მე კიდე ვინმე ეკითხება თედოძია. ჩემშობლებს უთხარი, იმათა კიდე ფული არ აგვაქო. მე უთხარი мама ჩემსა რომ მე მაქ მეთქი. мама ჩემა კიდე ერთშენი დედაც. თუ რამე გააქო, ორი ძროხა ვიყიდოთო. მე უთხარი мами, მე მანქანა მინდა მეთქი. მანქანა არა, დედი შენისა არ გინდაო, მე უთხარი. დაიცა ბიჭო, დაიცა კაცო, რამდენ მელაპარაკები და რე მელაპარაკები. მოიდა შედი შეიხედე იმათ არ დაჭამონ ერთმანეთი და გამო მერე мами ყერახდება. მე იქ შამავსვლელი არა ვარ ხო? კარგი, ხო, მე თუ შენ დამიფარე. შიმშილობა გამაკლდა ეხლა კაცო. არა უშავდა. აი შუა დღემდე ვერ გაძლებს. მოშივდება და გამოვა. მგელი გამოხავს შიმშილსა ტყიდანა და მიხორა აი მგელზე მეტად უფრო პრინციპულია. ა? რა დღეში ხართ თქვენა, ჰა? მოხედი ბებოგენაცვალოს. მოვედი კი არა, რა ხდება მეთქი, გამიში. მე ჩაკეტილი არი. თქვენა მე. ეს რეიტოზე გამახეული ეთო ხوارა გონი ვართ. სიგარეტით ხელში მაკარენას რომ აცეკვებდით ხოლმე მაგიდაზე, ჰა? კარგი, ო, რამ ხილას ეყვირი ხარ? ნანულა არ გაიგოს, თორემ თელ სოფელს მოძებს რომ თითილოკანთაო სკანდალი აქვთ. ერთი ნანულას დედაც. კარგი, გოგო, კარგი, რა мама შენი ვითი გინე, კაცო. ვაი მე გაჩუმდი ახლა გოგიტარა ზედ არ მიგაყოლო შენს. თქვი ახლა ჩვენ რო ქორწილი არ გვიდა რო გაიგოს мама ჩემა იქარა. მოხედავ რო ვერ ვამბობ არა. რათა? რათა და მეც მინდა ქორწილი და იმიტომ. ერთხელ ხო მეც მინდა რომ მეც ვაი თეთრი ჩოხა. ჩაგაცმევ კი? ო. ოთხნი რო გაგიტანენ ზალიდან აი მაშინ. გოგო! რეებს ელაპარაკები ბიჭდა. ვაი მე შენ გაჩუმდი ახლა რა. რატო გადაწყვეტეთ მე ხო გითხარით რომ ქორწილი არ იქნება მეთქი? აი ეს გაფიცვები არუშველის мама ჩემს. არ იქნება ქორწილი, მორჩა და გათავდა. შეცვარ ჩაიკეტები იგე მეორე ოთახში. ჩაკეტო არ ამჭirdება ახლა მორჩა მეთქი. დამოიღე შენ ხმა გოგიტარა. ოჰო, ისა. არ იქნება ხო ქორწილი. ხმა მაღლა მიდი რომ გაიგოს მიხო. მიდი. მიხო ძია, აქა ხარ? მანდარი. ო, მოიტა გამოდი რა, მიხოძია. დავილაპარაკოთ. ცოტა ხმა მაღლა, ბიჭო. აი, ხალხო რა, რა ხდება რა, რა ამბავია მაგიდენ. რა არის? რა არის? შარვალი მაინც ვერ გამაძრეთ, კაცო, ფეხზე მაინც ვერ გამაძრეთ. როგორ შეიძლება? ე, ე ვინ არის? ვა! ეთო, ბიძამ შემოგევლო შენა, შენა ხარ, გოგო. როგორ ვერ აღნახე ამდენი ხანია? ეს არის?
აი ვიცი, ხოცი არა უშო, თავი და რო შავხედე ცოტა. მოდი, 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 შეოღერო ირა. სიძე შეოს და 4 ნაჭრია. ეგ რა არის ვიო? ღირსების ორდენოსანი ხარ? დაკაცაცი, დაკა, ჰო. ბოდიში, ბრახუნი მიხორთვინ იყო გათვალისწინებული. თქვენ თვინ არა, ჰო. აი, ჯაჟილო, აი, ზედას მიხვიცა. ჰო, ჰო, ეს ბიძებიც მიხოს კუდები არიან რა, ოღონდ თამად დასალევი ნახო. აი, ეცო შვილო ბიძამ გენაცოლოს. ამოდონა ხალე არ მინახი ხარ და ეგრე უნდა მელაპარაკო. კაცო, თქვენ ეგ მითხარით ახლა ისა ორა ქეო. ბალღებიო, ქორწილზე და უარს ამბობენო მართალი, ა? როგორ შეიძლება ეტო ბიძამ გენაცვალოს ქორწილი? კაი რამეა შვილო, საჭირო შენ მე თედო ხო არ აგონი ვარ, წამოდაგე. რას უწუნებ შენა თედოს? არაფერსა, კაცო, წამო შვილო, დაგელაპარაკო გარეთ აგიხსნა. მოიცა, კაცო, არ აი მე ამ თელეფონს და შეიძლება რა ზამიდეთი აკა, შვიდა მოზვერივითა და აფახუნებამ თვალებსა. მიდი გეკიდე შენ ცოლსა, მიდი. ო, ისა, ეთუნა, ეთო, ეთუნა. წამო, წამო. ბიძამ გენაცვალო, გაჭიუდო და ხოლმე. მომისმინე კარგათა, ბიძამ გენაცვალო შენ. თქვენი ბედი, კაცო, მარტო აქ კი არა წდება. ზემოთ წდება, ზემოთ ღმერთთან ამაშ. ეგრე ჩუმად რო ვიყო ჩვენ, რაში გვარგია ეხა? დოლგარმონი თუ არ გავწელე, თუ არ ვიმღერეთ, თუ არ მივაწვდეთ ხმა იქამდე, ეგრე არ შეიძლება. კარგად დაფიქრდით, შვილებო. ქორწილი საჭიროა. ქორწილი არის კარგი რა, ამაშ. ვაიმე, აი ქორწილი კარგი რო ყოფილიყო, შენი ცოლი გამოგაგდებდა. არა, იმას 6 ცოლს გაუგდებდა აბედია ჩემი. კაი, გეტყალყო რა, რო ქორწილი გთარსავთ თქვენ. აბა უყურე შენ. შვილო, აბა ერთი მეორე მხრიდანაც შეხედე. ქორწილი რო ცუდი იყო, მე მეშვიდე ცოლ დაუწყებ ბიძებს. მარა, ე, გადახვედი მეშვიდეზე. რავი, ახლა თუ მე 6-ი არ შამირიგი და მამიწევს, აბა სხვა რა გზა? ეში რა გითხარი ჯი? შენ კიდე შვილო რა ვირზე შაჯე, კაცო? მე ხედავ რამ ხელათ მნიშვნელოვანია მშობლითვინ ქორწილი და შვილის ბედნიერება? აჰა. ქორწილი და ბედნიერება სხვადასხვა რამეა, გაიგეთ რა. აა, რა ბიძამ გერაცოლოს, ეგა ერთია, ერთი. რავი, მე ეგრე მასწავლის და. აი მე არ გვინდა მეთქი ხალხო ქორწილი და ამოიღე გოგიტა შენ ხმა რა. ვეთახმები წარმოთქმულს. აჰა. აგე უქორწილოთაც ვარდ ბედნიერები და არ გვინდა რა. გეხვეწე. გავიგე ბიძამ გენაცვალოს თქვენ რომ არ გინათ, მაგრამ ერამდენეთ გაგიმეორო ჩირო. თქვენ კი არა ღმერთს უნდა მეთქი, ზემოთ ღმერთსა. თქვენ мама პაპას უნდათ, ჩვენ წინაპრებს უნდათ, კაცო, თქვენ მშობლებს უნდათ, ბოლო-ბოლო რა არის? აი მე ხო და აი მშობლები რო ერევიან ჩვენ ცხოვრებაში, თქვენ კიდე ზემოთ ან არა, კიდე არ შეიძლება. არ გვინდა მეთქი ხალხო ჩვენ ქორწილი და ამოიღე გოგიტა ხმა რა. მე ამდენეთ უნდა ვთქვა რა გამი კე გოგო საქმე კაცო. აა უყურე შენ. ეგე მაგრე ცოტა დაუტატანე შეჩემისავ შენ. აჰა, ესე იგი ჩემ წინა აღმდე გაქეზებთ არა? კი ბატონო. მამაიცა შვილი. დაიიცა შვილო გინაცელი. რა თმიდიხარ რა? ჯერ დავამთავრე რომ საუბარი რო გარბიხა რა? ხო გისმენაბა. უნდა იმას გეუბნებოდი რომ აა პირი გამიშნა რამე დამალეინე რა. ეგე პირსაბანშია და დალი. პირსაბანის ხალი შაისხით უყურე ერთი ამასა. აი მე. რა გემრიელია, რა გემრიელია. ოიმე, ოიმე, აი ეგეთი ჩაშუშული რა ცხოვრებაში არ მინახავს. ხო, ხო, მარა. როგორ ასდის ორთქიცა? არ გადაიღო, დედი, ეს მარტო მიხოსი არის, კაცო. ან კიდენე რა ვიცი, ცოტა-ცოტა გადავიღოთ, ხო? ხო. აი დანარჩენი კიდენე მიხოსა. რა გემრიელი არი არა, დედი? მე კიძიცა როგორ უხდება კიძიცა, ვიმე რა კარგია, რა კარგია, ვიმეგენ. ვიმე, აი ხელა ნაჭრებია შვილო და აი ეს ნაჭრები, ეგეთი ნაჭრები ხო მიხოს უყარდა, არტალისები. მიხომ ხო არიყიდა? ეს რა არის, დედი? შენ არ მოსუნდა ინახო. იმის თანახაშლება დავადგირო რა გითხრა. ნეკნისა და გრუდინკისა მიხოი რო უყარს. მე მგონია ყურსაც არ გიგდებს. მე მიხო! გამოდი ბიჭო, გამოდი შეჭამე. აი ნუ გაგცე ხმასა და შედი მემრე ისევ. იმე მიხოც კარგი მათყუა რა. სმაჭამაზე უარს ამბობს და იქა კიდევ ამ თელი შტოფები სავსეა გვინით. აი მე ეგრე გამახსენეგო? მოკვდება ეგა, ცარიელს ესმითაგო. მიხო,
میخو گامودی داد صوت اشیج امیرا امیرا چه ناروی سارو هتروید اتوی کی دن میتومت از آره دادی وای میویس هتروشی لو آرک تخنیا مگز رو گر بیتوی خود گامودی دست شیلو اتو ძალიან აქ თხოვრა, აი კარგად წარმოიდგინე შვილო, აი ქორწილს რაჯობია, აი გამოფრანჭული რო გახარ თეთრ კაბაში, წიდრო სამსართულიანი ტორტი გიდებს, გვერდში ქმარი ყავ გამოფრანჭული შარვალ კოსტუმითა და ბროშკითა. მე ჩოხა მაქ თეთრი. ჩოხა ჯობია, მარა კაცო, ჩოხა უკეთესე და თეთრი ჩოხა. თერა თერი ახლობლები გარს გატყვიან, შემოგხარიან, კარგია ქორწილი ეთო ბუცაგენაცვალო შენო. ო რა ნათესავის ბალღები კრემიანი ხელებით რომ მეფხოტებიან და მთრალი კაცები ქონიანი ტუჩებით რომ კოცნიან არა არ მინდა მეთქი არა არა ნახდი მამაილა არა როგორ აგამს კაცო რაღაცა თუ არ უნდა რომ შაიგნოს რაც არ უნდა ელაპარაკო არაფერი არ გამოვა რა და ერთი მიმიში ძველი გვარდია მიდი თედო შენებურა თუ აბა კარგა მამის მინე ძიამ გენაცვალო შენა ქორწილის დღეს იცი რას ეძახიან მეორენაირად არიცი რა სადა ბედნიერების დღესა. ეგ სკოლაში რომ მიხვიდოდი ხოლმე 1 სექტემბერ და პირველი დღე რომ ლამაზი იყო და დანარჩენი არც იგეთი კარგი რო არისო. ეგე მაგრია ქორწილი. მაშინ. მაი აბა ძიამ გენაცვალო შენა თეთრ კაბაში სურათი არ უნდა კონდე გადაღებული. მარა კაცო მარა. ჰა კონდე. ამოდოლა დაკრილი მწადები, აბა წარმოიდგინე ხლა, აი, ამოდოლა მწადები ხაშლამა იქ ბედნიერი ნათესავების უყველა შენ შემოხარის. აბა წარმოიდგინე, ჰა. აბა იგძენი რამე ეხლა? რა იგძენი? აჰა, იგძენო რა. მომშივდა. კაცო, ვინ არის მომშივდა? ვაი მე, წავედი რა, мама ჩემი უნდა გამოვიყვანო იმ თავში და გუგა. აზრი არა აქ ამასთან ლაპარაკზე და მოდი აქ შეიძლება სადიდი ხარ. სადიდი ხარ. რა გინდა ჩემგან კაცო? რა გინდა და აგზრდელობით იმუშაობა უნდა ჩაგიტაროთ მე და თედოა. მიდი. დაიჭი. ეგარი. მოკლედ სიძე შეძველო შენა. შენ უნდა გადაწყვიტო ეგ საქმე, მორჩა და გათავდა. აიგე? ჩემი ზეგავლენითა, არ მინდა რომ ეთოზე უარყოფითად ვიმოქმედო. ეგ არატოლერანტულია და დისკრიმინაციულია. რა სიტყვებს იძახის ეს ჩემისა რა? ლავი ამის კარ ბიჭო, მოგიტავ, მამის მინე გენაცვალე. ეხლა შენა ცოლიანი კაცი ქვია. და დრო არო შენ ცოლა ჩვენო ოჯახში ვინ არის უფროსი? პირდაპირ უთხარი რა. რა მოგევიდა შენა კაცურა და უთხარი რომ ქორწილი გინდა და მორჩადა და გათავდა. როგორც მემიდა ისე იქნებათქო და გამუჭი მაგიდა სადა ეგ არის. ხო, მაგრამ ქალი ხო ადამიანია რა და ხო უნდა გამოითქვას თავისია. ხო, ადამიანია, მარა. მარტო ჩემი ხო არაა, ქორწილი ორივე სია კაცო. ხო და ესე იგი ორივეს უნდა გინდოდეთ რა. მამის მინე ბიჭო, შენ გინდა, იმაი არ უნდა. ესე იგი იგრე უნდა იყოს როგორც შენ გინდა, იმიტომ რომ უფროსი ხარ შენა. ხო. არა. ორივე უნდა გინდოდეს, იმიტომ რომ ქორწილი ორივესია. ვეღარ გავიგე კაცო, გინდა არ გინდა, გინდა არ გინდა. როგორც შენ გინდა, ისე უნდა იყოს მორჩა და გატავდა. ესე იგი ესე იგი არც ერთ არ გინდა. ხო რა. გაი რა ნუ შა. ო ეგარი რა ო ეგე მოგიხდა მაგრამ აეგრე უნდა ელაპარაკო ცოლსა ჩვენ კი არა სიგრითა სიგრითა მიდი მიდი ეხლა და მიდი ყველაფერი მააგვარე აჩვენე რომ კაცი ხარ კაცური აბა გაგიმარჯოს мама მომისმინე თუ არ გამოხვალ და არ შემირიგდები. იცოდე, გოგიტას გავშორდები და ამ სიყვარულით და ფერებით შექმნილ ოჯახს დავანგრევ და შენ კი სერზე იქნება. გამოდი ახლა. დაიცა გო, мама შენ ის გამო ოჯახს ანგრევ. შევქმნი თავიდან არა უშავრა. მოიმე. წავიდა ბიზამისის კვალზე. мама მომისმინე, იცოდე მართლა გავშორდები გოგიტას და მე რა იტყვიან შენზე რომ განათხოვარი ქალი ყავსო და ეგ უფრო სირცხვილი არ არის ვიდრე უქორწილობა? დაიცა. გუნი ამოძრავდა გო? არა. გამოვარდებოდა აქამდენა. მაგასა ფეხებზე კიდია ყველაფერი.
Korcilis garda. Araperi aradaldebs. Keipi unda. Mama momismine. იცოდი 10 წუთს გაძლევ და თუ არ გამოხვალ მართლა გავშორდები გოგიტას. ხომ შუდობა კაცო ამ კაც ხმას რატო არიგებს? წამზომი ჩაირთო. აბა ვინა ხარ? კაცი ვარ. აქ შეგედაცალე გამოვრე ვინა ხარ? კაცი ვარ. კაცი ხარ ეგრე უნდა. ზადა ხარ ბძალის თუ? ზადა ვარ, ხო? უშეგენაცვალე, ასავლეთო ჭკუას. მაცი და დედას კი არ მოვა. ე, ბიჭო, ეხა წესიერათა ჩვენ აქ ბიძები ვარ. დედის გინება ეგლა ეგრე არ გამოვა. მოკლედ ეხა შეხვალ სახში. მოაგوارებ ყველაფერს ისე როგორც გითხარი, ვაშკაცურად დადგები რაიგე. იტყვი როგორ შენ გინა ეგრე იქნება და დაკრავ მუშტსა. ეთოსა? აბა უყურე. ეთო კი არა, მაგიდა იაბუეტო. მაგიდა დაიხრა უკაცრათა მუშტს. ო, დააკრა, ო. ო. ა? ზადა ხარ? ზადა ვარ, ო. ო, ზადა ვარ. ზადა ვარ. აბა, აბა. აბა მიდი ხარ. აბა ჰე, აბა შენ. აბა ციალა დაიფიცე. ციალაი დაიფიცები რომ ზადა ვარ. ზადა ვილამ, ზადა. ზადა ვარ, აბა მიდი. მიდი, აბა მიდი, აბა. ო, ჩემი სიგრძე, აჰა. ბიჭო, კინა გამფეხი მოვიტეხე მაგიდე დავატირე მაგის. რა მოიფიქრე კაცო ეგ არა? აბა. ეს არის შეჩემისა შენა. აჯამ სანდალია ბიჭო, იმიტანა დიდებს ჩააყოლებ. რა სამ კაცო? ხორცი დაგავარე მე, აჯამ სანდალია თავს საქრალაზე მინდოდა. ჯერა გასინჯე, ხორცა გვერდზე გადადები იმიტანა. მამკლავსანუ. რა დუნა მოკლას ვერ გავიგე? აი გამაგიჟებ შენა. ბიჭო დაემახსოვრე მე ხორცა მაშინ გადავდებ გვერდზე, როცა აღარ ვიქნები ამ ქვეყანაზე. კაი კაცო, რა დრო კულინარიაზე ლაპარაკია? რა ხდება შენ აქ ამიხარი აბა? რაღარ ხდება მაგიდე დავატირე ეგე ეთო წითელი ამინთო. როცა ბიჭო. გამოხვალ მაგ ოთახიდან და ქორწილზე უარ სიტყვიო. თუ არა და გოგიტაი გავშორდებიო. აბა, ეგ არის საქმე? მე რა სიზა ბიჭო? დაანგრევინე ბუდეს ანტრედებსა. ეთი მაგადი დაცვატირე მაგათი. ეხლა რა გითხრა იცი შენა? ეთო მაგარი მყავ, გაიგე? ო. ო, რასაც სიტყვის ეგრეა. მაგრამ მაგაცო სიძემაცა ხახო უნდა გამაიჩინოს კაცო რაღაცნაირად ეგრე. მაგრა იყოს რა? ო, ო. ანუ რა გამოდის? დაანგრევს ეთო ოჯახსა. დაანგრევს არა ისა, მეტი ჭიქა. ო, მიდიება. აუშიდას. მამი, იცოდე დარჩა 3 წუთი. თუ არ გამოხვალ გეფიცები, მართლა გავშორდები გოგიტას. მე დაიცავო, მართლა არ გააკეთო ეგ სიცულელე ახლა შენ. დაცადე გოგოსა, ბაბაგზე მიდისეგება. რაო, რაზეო? ეგ რაღა? რა არის და აი პოკერშია. ორი წვილიც რო არ გიჭირამს ხელში და აი ეგრე იყურები, თითქოსა ფლეშ როიალი გეჭიროს ხელში. აი ეგ არის. ო, რა ვიცი, ვერ გავიგე და რაც არის არის. მამი, იცოდე დარჩა 1 წუთი და გეფიცები, მართლა გავშორდები გოგიტას. ვისა შორდები, ქალო? ნორმალური ხარ შენ? გუშინ შავკმერით ოჯახი და დღეს ამ შორდები. რა დღეში ხარ შენ? რა დღეში ვარ კი არა. მამის მინიაკეთა. ქორწილისთვის გემზადე. თეთრ კაბაში მინდა რომ გამოპრანჭული გნახო, გესმი შენ? რა? შენ ხوار გინდა ეხლა? გითხარი მე შენ უკვე, გასაგებადა. აი გმოვალ და თეთრ კაბაში გამოწყობილი წაგიყვან სახშია. მოკლედ, კვირის თავზე ქორწილი გვექნება. შენა თეთრ კაბაში ჩაიცმევ და როგორც წესია იგრე წაგიყვან სახშია. გესმის შენა? ქეტანი ესა, უყურე ამასა. დაგო გამანებს. მომილოცეთ. კაცი მყოლია ოჯახში. გენაცვალო იდენაში და გოგო, უი მე. დაიცა, დაიცა. მე მერიდე.
ბიჯო გოგიტო აბა გაი მეორე რა თქვი ახლა რაცა თქვი ეგრია ო შეგენაცვალე შენა გასიმღორია სასი ბიჯო დედანა მეგონა ხამდი მოდი შეგენაცვალე შენა აგრე კაცო კაცურათა ცოტა რა არა ეთო ეხლა ხო იქნება გინეცელი კორწილი ხა ეთო ჰა აბა ჩემ აქ მარმა გვინდაო და გვინდა აიგრე მე ძანაც ნუ და ისო თავზე ბებუგინაც შენ ახლა არ გამაგიჟო ხა აი ქნება კაცო იქნება ეხლა თავიდან არ დაიწყო მაგაზე ჭუმი თორე იცოდე გადავხდები ეხლა აქ მაგენა სადახტები ბოსტანში მიხო და მარო ბიჭო რა მაგის პასუხი და შენაც ეკვა ხო იცი კაცო ნანახი მაინც არა კონდეს როგორ აცეკვა რა არის რო ცეკვა უნდა გასწავლოთ კოლა ამოსული და კოლა ცეკვა იცის გამოალეთ თქვენ ვაკოდი დაშიე ჩემ საქორწინო კაბას ჩაგაცმევდი და მკითხი აბა ჩავიცმევდი მერა თაშულო სუ ერთხელა მქონდა ქორწილი აჰა აგე აგე როგორია ჰა როგორია დედა მოამი